დიდი მადლობა მობრძანებისათვის, ყველაფრისათვის. ეს ნაციონალური მოძრაობა რომ ხალხსა პირდება რომ პენსია მომატებული არისო და გვეუბნებიან რომ 67 წელზე ზეით ემატება და ვინ 60 წლისები ხართ და ეს 7 წელი ჩვენთვით არაფერი თუ პენსიონერი ვარ ხო ვარ პენსიონერი ის 25 მანეთს რომ მაძლევს ის მაინც მომწეს რომ იმით გული მაინც აღარ დამწყვეტოს რა თუ აკეთებენ მას აი ხოდა იმიტომ რომ ხალხს აღიზიანებენ ვენახი ამის ეთყვა მინდორზე ჩემს გვერდზე ვენახის პატრონს მისცეს დახმარება ჩემი დახმარება სად გაქრა არის სამი ჯგუფის დედა მეორე ჯგუფის ინვალიდი დედა მყავს სალითვალით ბრმა ვის მისცეს ის დახმარება როცა იმას ეკუთვნოთ მე იმას არ ვიძახი რომ იმას რა მაგრამ ის ჩემი წილი სად გაქრა ის ჩემი ვენახი არ დაიცეთყვა აკრო მოხვედი დაუბადე მიგვა რატომ ეს რატო უნდა არჩევდა ხალხს იმას ცხოვრება არ უნდა ჩემ შვილებს არ უნდა სიცოცხლე და სმაჭამა ამას ვამბობ რომ აი ერთხელ და სამუდამოდ უნდა დაადგეს ის დრო რომ აი ეს დააყოფა რომ ის ჩემიანია ის ხვისიანია რატო ერთ სამშობლო არა გვაქვს ჩემ შვილს კარებზე მოუარდნენ და აი ესეთი სასტიკი შეურაცხყოფა მომაყენეს რომელსაც მე მთელი დღე ვერ ვინი რატო საფაჩი რა ხარ გზა ვერვინელები ეგ შეურაცხყოფა მე როგორ მომაყენეს რომ მე მეუბნებიან რომ ჩავარდნილი მეუღლე მყავს და იმას მეუბნებიან რომ აი ესე იგი ჩვენ მაინც გავიმარჯვებთ მაგრამ მე შენ სად მიდიხარ ჩემი შვილი და მე თითქმის 15 წელიწადია რაც ბელგიაში ვცხოვრობთ კომიტეტია ჩამოყალიბებული და სამი ლიდერია მე მგონი და აკეთებენ ყველაფერს რაც საჭიროა რომ ემიგრანტები როგორმე იქიდან ყველა წამოვიდეს თავისუფლად ხეზე ვარ კიდე გაწამებული აი მე პირველი ეგავს ხეები დაუბრუნდება ყველა სოფელს თავის ხეები და საქანი ჩვენ არა ვიცი რა არა სახჩობელაზე ვართ მეყვანილები დროხის დასარევი წყალი არ გვაქვს ნამუშე აღარ არის იმას და აი ეს არის წყალი გვაქვს თვითინები ჩვენ სოფლის ძალებით გამოყვანილი აქ არაფერი არ გაკეთებულა აბსოლუტურად არაფერი გაკეთა. არაფერი, აი ეს ასფალტი ამას გამადლიან და ის ის ვინ ასფალტი საჭმე გერმეთი. ორი დომარა ფილი დაარიგეს 3 ლიტრა ზეთი და თითო ოჯახს. თითო ოჯახს და 10 კილო შაქრის. და ეს არის ჩვენ და ის უგავინადგურდა ყველაფერი. შეთქვის თავისუფლება ჩვენ არა გოგო და აი ახლა ვერ უნდა და წამოსულა რაღაც რაღაცები შიშით ვერ წამოვიდნენ და პედაგოგებს აშინებენ რომ მათი მოსვლის შემთხვევაში ხელისუფლებაში თქვენ დაგატოვებინებთ სამსახურებსო და რამდენად რეალურია ეს. აი საშინელი ტყუილი არის, აი ბოროტი ტყუილია. არა მარტო პედაგოგები, არავინ, ვინც ად მუშაობს, არავინ არავის არ შეეხება. ნათელაშვილი მეთოდება თქვენი მაყურებელი. ჩვენ ნათელაშვილს დააქცევინეთ, ეს ოფერი დახლა ოცნებას გაახდენთ. ინო ხერი ხარ, ვინ უდრაგი ხარ, ამოდელა ხალხსა ძანებლო ვიღაცა ოხერი რა. ისე იგი მე შეიძლება სააკაშვილის მომხრე ვიყო მაგრამ ოცნების მომხრე შეიძლება სხვა პარტიას მივწერ რომელიმე პარტიას მივწერ ხმა და სააკაშვილს არ მივწერ ხმა ხო მაგრამ ოცნება აკაცო ოცნება სიტყვა ამიხსენით რა შეიძლება სიტყვა ოცნება აქ ლაპარაკი არ არის არჩევნებზე და პოლიტიკაზე აქ თუ სხვა რამეზეა ლაპარაკი აქ არის ქვეყნის ყოფნა არ ყოფნაზე 18-21 წლებში სწორედ ესეთმა ლაპარაკმა დაღუპა ქვეყანა ხრა თქვენ ეს რომ მოხუთე კოლონა უნდა შემოვიდეს გამოდით ხაკეთი ხლა ქეთან გასი მოხუთე კოლონა მეთე კოლონა შემო ნაციონალების კოორდინატორებმა დაარიგეს ეს დახმარება მამასახლისი რომელიც ხელმძღვანელობს და თავმჯდომარეობს ამას ყველაფერს ესენი ისხენ 15 კაცი 16 კაცი აგერ საწყობებია სადაც ცდილდებოდა და ესენი არიგებენ თავიანთები კოორდინატორი ხო იმას ორ მაგიება ეკუთვნოდა არ ვიყავით არავინ შეიძლება ისაც არ მოეცათ ხო ეს უნდა დამთავროს გაზი ჩვენ არა წარი ჩვენ არა არაფერი შუქს მაყოლებს ამ ბატონებს ნუმიბაციათ ყურადღებას ერთ ორ აი ესე მაპატიეთ ბოროტმოქმედები არიან რომლებიც ხალხი საწინააღმდეგო ეს საქართველო მარტო მათი არ არის ჩვენ აქ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა აკავიჟებთ აქ უნდა დავიხოცოთ და ეს საქართველო ჩვენიც არის და გვინდა რომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ ამთავროს ეს რომ ეს აუცილებლად აუცილებლად ხო რა დრამის ხალხო მოგან შეცუბა რომ არიქა რატომ მივიდა როგორ ასეა უნდა დამთავროს ეს არის ფაში სური წყობა რომელიც დასასამარებელი და დასამთავრებელია ჩვენ ძალიან კვაყოფილი ვარ რა თქმა უნდა ადამიანები არიან აი რა ვიცი ძალიან აღთავანებულები შემხდნენ აღთო იმედით სავსე არიან ეს ადამიანები. და პირველ რიგში სანამ იმას ჩამოყვები ამ პრობლემებს, არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაუცხროთ ამ ადამიანებს იმედი და უნდა გავიმარჯვოთ.